წლების განმავლობაში კიდევ ვითვალისწინებთ იმას, რომ ასეთი პრობლემის მოგვარება ეს პროცესი. 18 თვე საკმარისზე მეტი დროა იმისათვის, რომ ხელისუფლებას კარგად გაერკვია, ვინ არის ნამდვილად დევნილი, რომელია ნამდვილად დევნილი ოჯახი და რომელი არა. და გაეცა ეს კომპენსაციები. ქრისტიან დემოკრატები კატეგორიულად მოვითხოვთ, რომ პრემიერ-მინისტრი, ფინანსთა მინისტრი და ყოველთა და განსახლების მინისტრი მობრძანდნენ პარლამენტში და კონკრეტული ახსნა განმარტებები გასცენ იმასთან დაკავშირებით, თუ როდიდან დაიწყება ამ დაპირების შესრულება დევნილებისათვის და ასევე რატომ ვერ მოხერხდა ამ წელიწადნახევრის განმავლობაში მათ მიერ აღებული ვალდებულების შესრულება. გარდა ამისა, ვინ არის ამაში დამნაშავე და ვინ უნდა აგოს თუნდაც თანამდებობრივად პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით. და ველოდებით აი ამ დაპირებას უკვე მეორე წელი გავიდა, აი გადის უკვე აქტიურად. ერთადერთი დაგვრჩენია ახლა ჩვენ დევნილებს, რომ შევიკრიბოთ სულ ყველა ერთად და მივიდეთ სამინისტროში, ტოლთა განსახლების სამინისტროში და შევიდეთ და იქ ვიცხოვროთ. სამთავრობო საათზე მობრძანდებიან, თუ რაიმე სხვა ფორმატი, ამ შემთხვევაში საკანონმდებლო პოზიციაზე დარწმუნებული ვარ, არასაბარ